ახლა კი ძალიან საინტერესო ინფორმაცია უნდა გაგიზიაროთ. კომუნიკაციების კომისიამ და მედია აკადემიამ მედია სკოლის სტუდიის 4 თვიან ინტენსიურ პრაქტიკულ კურსზე მიღება უკვე მეორედ გამოაცხადა. აღსანიშნავია, რომ ინტენსიური კურსი ნებისმიერი მიმართულების კურსდამთავრებულს ან მესამე და მეოთხე კურსის სტუდენტებს აძლევს შესაძლებლობას სრულიად უფასოდ შეისწავლონ მედია პროდუქტების დამოუკიდებლად შექმნა. ამ ყველაფერში მათ პროფესიონალი მენტორები დაეხმარებიან. გეტყვით, რომ განაცხადების მიღება 15 თებერვლის ჩათვლითაა შესაძლებელი. დეტალური ინფორმაცია რეგისტრაციის შესახებ კომუნიკაციების კომისიის, ასევე მედია აკადემიის ვებგვერდსა და სოციალურ მედიაში არის ხელმისაწვდომი. მედია სკოლის სტუდია, ეს არის სახელოსნო ჟურნალისტიკით დაინტერესებული ადამიანებისთვის. ეს არის პრაქტიკული სწავლება რეალურად სამუშაო გარემოში და რეალურ რედაქციაში ჟურნალისტიკის ყველა მიმართულებით. ეს იქნება ახალ ამბებზე მუშაობა, რადიოსიუჟეტების მომზადება, სატელევიზიო სიუჟეტების მომზადება, გადაცემის ჩაწერა, მონტაჟი, გადაღება და ასე შემდეგ. რაც მთავარია, ეს არის უფასო კურსები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ოღონდ ჩვენი სტუდენტებისგან, ანუ იმ ხალხისგან, ვინც ჩვენთან მოვა, ველით თავდადებას იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის 4 თვიანი ძალიან ინტენსიური კურსები. რაც მთავარია, ჩვენს კურსდამთავრებულებს აქვთ რეალური შანსი დასაქმდნენ მედიაში.